ცნობი ისმის რომ შეაობენ. შენდება სახლში. როგორც ხედავ, ჯერჯერობით კარგად მივდივარ. ვირო არ მოგწევ, რეალურად გადავწყვიტო. ვერ გავიგე ვერაფერს. მე გავიგე. ეს ტიხრები სულ ჩავხსენით. რა მაგარია. შემდეგი ეტაპი რა გვაქვს? კოლონებს ამოვიყვანთ და მეორე უკვე სახურავზე ვიმუშავებთ. ძალიან მაგარი სახლია. მოვიფიქრე როგორ ავარჩიეთ კარგი მეზობელი. კვირას 10 საათსა და 30 წუთზე. სახლი თავარ არხზე.